საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მიერ გამოცემული წიგნის აფხაზეთის ისტორიის საკითხები პრეზენტაცია გაიმართა. სახელმძღვანელოს ავტორები ჯემალ გამახარია, ლია ახალაძე და დაზმირ ჯოჯუა არიან. Prezentacijas Abkhazetis Autonomiuri Respublikis Ganatlebisa da Kulturis Ministri Roland Nizharadze uzqveboda. Gamomsvrelebma aghnishnes rom avtorebi mimoikhilaven okupirebuli Abkhazetis istoriis aktualur sakitkhebs uzvelesi droidan dghemde. Quratghebas amakhuleben politikur, etnikur da saeklesio problemebze. Მოგვითხრობენ 1992-1993 წლებში რუსეთის მიერ საქართველოს წინააღმდეგ წარმოებული ჰიბრიდული ომის, 2008 წლის აგვისტოს ღია აგრესიის, ქართული მოსახლეობის ეთნიკური წმენდის, გენოციდისა და მცოცავი ანექსიის რუსული პოლიტიკის შესახებ. გადავწყვიტეთ, რაც გაკეთებულია, ყველაფერი ეს შევაჯამოთ და საკითხავი წიგნის სახით გამოვცეთ, აი წიგნი, რათა არამხოლოდ უცხოელებმა, არამედ ქართველებმაც ძალიან კარგად უნდა ცოდნენ აფხაზეთის ისტორია. ჩვენს სახელმძღვანელოებში იქნება ეს სასკოლო სახელმძღვანელო თუ უმაღლესი სასწავლებლებისთვის განკუთვნილი სახელმძღვანელო, აფხაზეთს იქ ძალიან ცოტა ადგილი ეთმობა და ეს გასაგებიც არის. იქ არ არის ფაქტობრივად ახსნილი, რა მოხდა აფხაზეთში, რატომ მოხდა ეს ყოველივე და რა მოვლენები ვითარდება იქ დღეს, რა ხდება. მთავარი ყურადღება ავტორებმა დაუთმეს პოლიტიკურ და ეთნიკურ ისტორიას, რადგანაც ეს არის მთავარი საკითხი, ასევე საეკლესიო ისტორიას, რომელიც ძალიან აქტუალურია დღეს და ძალიან მწვავედ დგას ეს საკითხი. ამიტომ ეს მწვავე საკითხები, აი ქართულ-აფხაზურ ურთიერთობაში არის საგაშუქებული. ქართველმა ხალხმა იცის მის ისტორია. დღეს საქართველოს იმ ნაწილში, რომელსაც აფხაზეთი ქვია, დაიწყეს არასწორი ისტორიის სწავლა, გაყალბება ისტორიის, საპარივით იწერება ისტორია და ვითომ ალამაზებენ. ეს გალამაზება არ არის, ეს არის დამახინჯება. საქართველოს ისტორია, რა თქმა უნდა, აფხაზეთის შემადგენლობით, ეს ლამაზი ისტორია. აბსოლუტურად საჭირო არის ქართველი მკითხველისათვის ეს წიგნი, რომ მიცოდეს თუ რა ურთიერთობა ქონდა აფხაზ და ქართველ კაცს ერთად და როგორ მოდიან ისინი ერთად, როგორ იბრძვიან, როგორ შრომობენ, როგორ მოვიდნენ დღემდე. ის ბავშვები, რომლებიც ახლა გაუკუმართებულ ისტორიას და არასწორ ისტორიას სწავლობენ სკოლაში, მიხვდებიან, რომ ჩვენ წინაპრები ერთად მოდიან, რომ ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით. აუცილებელია მისი თარგმნა უცხო ენებზე და საერთაშორისო საზოგადოების ინფორმირება აფხაზეთის რეალურ ისტორიაზე. წიგნი განკუთვნილია ისტორიის მასწავლებლების, უფროსი კლასის მოსწავლეებისა და აფხაზეთის საკითხებით დაინტერესებული ფართო მკითხველისათვის. ეს ძალიან საინტერესო არის, რა თქმა უნდა, ყველა იმ ადამიანისათვის, ვით აფხაზეთის ისტორიით დაინტერესდება. იდეა ამ წიგნის გამოცემისა წამოვიდა იქიდან, რომ ბოლო წლებში ისტორიკოსების, მეცნიერების მიერ, ექსპერტების მიერ დაისვა ესეთი საგანგაშო საკითხი, რომ საქართველოში ახალგაზრდები აფხაზეთის ისტორიას საკმაოდ ცუდად იცნობენ. ამიტომ გადავწყვიტეთ, შეგვექმნა პროექტი, რომელსაც პირობითად დავარქვით „გავიღრმავოთ ცოდნა აფხაზეთის ისტორიის შესახებ“. პირველ ეტაპზე ჩვენ მოვიცავით თბილისის 10 საჯარო სკოლა, მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ეს პროექტი არ განხორციელებულა აფხაზეთის საჯარო სკოლებში მიზანმიმართულად, ვინაიდან ჩვენ გვინდოდა ეს თემა გაგვეაქტიურებინა დანარჩენი სკოლების ფორმატში და მასშტაბით. ახალგაზრდებისათვის კიდევ ერთხელ შეგვეხსენებინა აფხაზეთის და აფხაზეთის ისტორიის მნიშვნელობის შესახებ. ოკუპირებულ ტერიტორიაზე საკმაოდ სახეშეცვლილი და არაობიექტური კონტექსტი გამოიყენება საქართველოს და აფხაზეთის ისტორიის შესახებ. ამიტომაც საკითხავი წიგნი, რომელიც გამოვეცით, გათვალისწინებული არის ოკუპირებული ტერიტორიის ახალგაზრდებისთვისაც. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ჩვენ საგანგებოდ ჰქონდა შერჩეული თემატიკა წიგნებისა, რომლებიც აფხაზეთის ისტორიას და კულტურულ მემკვიდრეობას ეხებოდა, ვინაიდან ეს იყო ის ძალიან მნიშვნელოვანი და მაღალი ტრიბუნა და პლაცდარმი იმისთვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ აფხაზეთის თემას შეგვეხსენებინა. ჩვენი სურვილი იყო, რომ სტუდენტებისათვის და უფროსი კლასელებისათვის წასაკითხი წიგნის შეგვექმნა, რომელიც გახდებოდა ერთგვარი პასუხი იმ ფალსიფიცირებულ ისტორიაზე, რომელიც გამოიცემა სოხუმში და ენგურგაღმა მოსწავლეები სწავლობენ ამ გაღალბებულ ისტორიას. პირველმა ვარიანტმა ნახა სინათლე გამოდენიმე თვის უკან და ის მონაწილეა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის. დღეს პრეზენტაცია ამცნობს მკითხველს, დაინტერესებულ მკითხველს, თუ
როგორ და რანაირად ვითარდებოდა საქართველოს ისტორია აფხაზეთში. ბატონი ჯემალი, რომელიც ერთ-ერთი თანაავტორია ამ წიგნისა, ხალბატონი ლია ხალაძე, ბატონი დაზმირ ჯოჯუა, გახლავთ ის ისტორიკოსები, რომელთაც იცნობს ჩვენი საზოგადოება, ისტორიული სამყარო. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ ამ ნაშრომისათვის. უდაოდ წაადგება ჩვენს ახალგაზრდობას და არა მარტო ეს საინტერესო წიგნი, და რა თქმა უნდა მადლობა იმათ, ვინც გამოსცა ეს წიგნი კულტურის განათლების სამინისტრომ ჩვენი საგამომცემლო ცენტრის ხელმძღვანელობით.